ხესკ თავაზობ შეჩერდე ერთი წამით და წარმოიდგინო იესო დააკვირდი შენ შეგიძლია წარმოიდგინო იგი გალილეის ზღვის ნაპირზე მოსიარულე მაგრამ არ შეგიძლია იმის წარმოდგენა თუ როგორია ის დღეს ღვთის ძემ უარი თქვა ღვთაებრივ პრივილეგიებზე და მოევლინა დედამიწას როგორც ადამიანი და ის ისევ დადის დედამიწაზე ადამიანად შემოსილი თავის ძეებსა და ასულებში იგი ძალისა და დიდებულების დიადი ხატება აღაპყარი თვალები და დაინახავ მას დიდებულს თავის ძლევამოსილებაში მიეცინება მის ხმას ილაპარაკო შენში იცოდე რომ ღვთის აღთქმები ახალგაზრდა იერემიასადმი შენც გეკუთვნის მის უშიშარ შვილს დამითხრა მე უფალმა ნუ იტყვე ყმა წვილი ვარ რადგან ყველგან სადაც კი მიგავლენ წახვალ და ყოველივეს რასაც კი ბრძანები ლაპარაკებ ნუ შეგეშინდება მათი რადგან შენთან ვარ შენ გადასარჩენად სიტყვა უფლისა იმისათვის რომ ინაყოფიერო იმ საქმეში რომელსაც ღმერთი განდობს უნდა იყო როგორც იერემია და უნდა იგრძნო რომ უფალი შენთანაა ეს დაგეხმარება არ გეშინოდეს იმისა რასაც სხვები ამბობენ ან აკეთებენ ჩვენ ცხოვრებისეულ მოგზაურობას თან ახლავს მრავალ ადამიანთა ხმა და ზეგავლენა ზოგიერთი მათგანი განსაზღვრავს შენს მიმართულებას სხვადასხვა ეჭვს გითესავს და გაპრკოლებს შენს გზაზე ერთნი მოგიწოდებენ გეზი აიღო უცნობი ადგილებისკენ სხვები შთაგაგონებენ რომ გამუდმებით უკანიყურო გესმის ხმები შენი წარსულიდან იმედგაცრუები შიშის რომლებიც ერთდროულად ჩურჩულებენ და ყვირიან მოტრიალდი უკან დაბრუნდი შენ შეიძლება დაეცე შენ შეიძლება დაშავდე ეს ხმები გაიძულებს თავი დაიცვა მაგრამ ამ დამღლელ და უიმედო ხმებს შორის არის სუფთა ნათელი შთამაგონებელი ხმა ეს არის ზეციერი სტუმრის ხმა რომელიც წმინდა წერილის თანახმად ყოველთვის აკაკუნებს ვიდრე შემოვიდოდე შენს გულში და ის გამხნევებს რომ იარო წინ და მხოლოდ წინ არ მოусმინო შენს შიშს და არ უყურო საშინელებას შენ ირგვლივ არ უსმინო შენი მტრის სიცრუეს რომელიც მსჯავს გდებს და კტანჯავს ნუ ასწდები გზას ჩვენ გვჭირდები დარჩი შენს კურსზე და ირბინე შენს გზაზე რისი გაკეთება და გავალა ღმერთმა გააკეთე ეს შეასრულე ის რაც თქვი თუ შენი პასუხი იყო მე უბრალოდ ვეცადე მაგრამ ნუ გეშინია იმის რომ არ გეცოდინება რა გააკეთო ან რა თქვა ნუ გეშინია იმის თუ როგორ გიპასუხებენ სხვები ღმერთია შენთან დაინდაბლე თავი მორჩილი გახდი და იარე მასთან ერთად და ის გიჩვენებს რა უნდა გააკეთო